ე! ჩემმა დაქალმა დამირეკა ამ წამს. შენი შვილიო TikTok-ზე შენზე ვიდეოებს დებსო და მაგრად ღადაობს. ვინ არის შენი საღადაო? მანახე რა ვიდეოებს დებ? დედა ჩემის სიკვდილი. ამას თავი მოუჭრია ჩემთვის ეს რა ვიდეოებია ბიჭო? მოდი მაგრამ მე იცი რა მიკვირს? ყოველი მეორე კომენტარი იწერება ქუდი მოიხადე, ქუდი მოიხადეო და შენ ქუდს რატო არ იხდი? რა ბიჭო ქუდს რატო არ იხდი? ხალხი გეუბნება ირაკლი ქუდი მოიხადე რა? შენ ქუდს რატო არ იხდი? თავზე ძმა არ მაქვს დედა და ქუდი რანაირად უნდა მოვიხადო? კომპლექსი გაქვს? მე რო არ ყავდე თქვენ რა გეშველებოდა, თქვენ ამოსაწყვეტებო. მე ვიცი ერთი ადგილი სადაც პრობლემებს შველიან. სადაც კომპლექსებს აშორებენ ადამიანებს. შენნაირებს მით უმეტეს. კლინიკა Hairline-ში წახვალ, მან დაგვხდება ჩემი მეგობარი. და თმას გადაინერგავ. მეშინია დედა, აქ უკვე კომპლექსთან ერთად ახალი პრობლემა წარმოიშვა. ანუ მშიშარაც ხარ, ხო? არ მინდა. რას ქვია ბიჭო, არ წახვალ? არა. წახვალ მეთქი? არა მეთქი. კი! არა მეთქი, უკვე ვთქვი მე. მოდი რა. About me. 'Cause you said forever, now I drive alone past your street.